მოგესალმებით, ეს არის გადაცემა კვირის აქცენტი. მე კითაკო ფეიქრიშვილი ვარ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ რუსული პროპაგანდის შესახებ, განვიხილავთ როგორც პირდაპირ, ასევე ირიბი პროპაგანდის გზებს. ჩვენი გადაცემის სტუმრები კი არიან არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც ახალციხეში მოქმედებენ, დემოკრატთა მსხვერპლთა კავშირის ხელმძღვანელი ბატონ გია ანდღულაძე და ასოციაცია ტოლერანტის ხელმძღვანელი ბატონ ცირა მესხიშვილი. გამარჯობა, მოგესალმებით და მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმრები. დავიწყოთ საუბარი რუსული პროპაგანდის შესახებ. კვლევების მიხედვით, კრემლის ერთ-ერთ მნიშვნელოვან პროპაგანდის საფუძველს წარმოადგენს არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც ამ ბოლო პერიოდში ძალიან ხშირია საქართველოში და ასევე მოხშირდა ახალციხეშიც. ბოლო 4 თვის განმავლობაში უკვე მეორე ორგანიზაცია ჩამოყალიბდა, დაფუძნდა, ასე ვთქვათ, ივლისის თვეში დაფუძნდა მეგობრობა და ერთობა, ხოლო სექტემბერში სახალხო დიპლომატია საზღვრების გარეშე, ასე ქვია ამ ორგანიზაციებს. როგორ ფიქრობთ, არის თუ არა საფრთხეები შემცველი აი ესეთი მსგავსი ორგანიზაციები თქვენი გადასახედით, მიუხედავად იმისა, რომ ისინი ამბობენ, რომ მათი მიზანი არის რუსი და ქართველი ხალხის ურთიერთობის აღდგენა, დიახ, მეგობრობა და არა პოლიტიკა? ასე თქვა ბატონციო თქვენგან. ძალიან საინტერესო თემაში არჩიეს, ნამდვილად ამაზე საჭიროა დისკუსიების გამართვა, იმიტომ რომ თქვენ ძალიან კარგად მიგხსენებათ, რომ რამდენი ხანია ეს ჰიბრიდული ომი მიმდინარეობს და მთავარი ჩვენი ომის დამწყები გახლავთ ჩვენი ჩრდილოელი მეზობელი და ყველაზე მთავარი არის ის, რომ ადამიანის ცნობიერებაზე, თუნდაც მედიის გამოყენებით, რაღაცა საგანმანათლებლო კურსების თუ ყველაფრის გამოყენებით ხდება ეს ადამიანების ცნობიერების შეცვლა. რა თქმა უნდა, არ არის ეს პოზიტიური ფაქტორი. მიმართათ ნამდვილად ავლოდი, რომ ერთი ორგანიზაცია მერე მეორე ჩემთვის იყო ეს შოკი. მაგრამ მეორე საშიშროება, რასაც მეხედავ, ის არის, რომ არის თუ არა დასახლებული სამცხე-ჯავახეთში ამ ორგანიზაციების ერთი ორგანიზაცია შემდეგი ფუნქციონირების და მეორეა, იმოქმედებს თუ არა, იყოლება თუ არა წევრები და საზოგადოება მიიღებს თუ არა და თუ მართლა აქვს დასაყრდენი და თუ აქვს რაღაცა ნუყიერი ნიადაგი იმისთვის, რომ ეს ორგანიზაცია დაფუძნდეს და განვითარდეს, აი ამისკენ უნდა ვიფიქროთ. ამაზე ვერ როგორ ფიქრობთ, აქვს თუ არა დასაყრდენი ხალხი? იცით რა არის, მე ვფიქრობ, რომ რაღაც გარკვეული დასაყრდენი ექნება და რატომ გეტყვით? რატომაც ამ ბოლო წლებში ძალიან შესუსტდა მუშაობა ამ მიმართულებით, თუნდაც ადგილობრივი მოსახლეობის, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში მოსახლეობის ორიენტაცია თუ აზროვნება თუ ჩვენი ძალაცნობრი პოლიტიკოსების გამონათქვამების შემდეგ იცვლება, ასევე არ ხდება ეგ დისკუსიების ჩატარება, აგერ ბოლოკლევმა ჩვენა ხო ეს ყველაფერი, მაგრამ ხო შეიძლება უფრო ხშირად ჩატარდეს მსგავსი ტიპის პრეზენტაციების შეხვედრები, ის ადამიანები თვითონ მიტოვებულები ვით არიან და მე რა უნდა გამწარებულ და გაჭიროებულ სოციალურად დაუცველ ადამიანს, ეძებს გზებს ვის მიეკედლოს და ის კი არ ფიქრობს, რომ ეს ძალიან ცუდია ქვეყნისათვის, მისი შვილების მომავლისთვის. არა, აბსოლუტურად არა. ამ შემთხვევაში და ამიტომ ამით სარგებლობს სწორედ ჩილოელი მეზობელი, რომ რაც შეიძლება მეტი პრობლემები ქონდეს ადამიანებს, საქართველოს მოქალაქეებს და შემოგვახვიოს თავზე თავის საგანმანათლებლო პროგრამები, არასამთავრობო. მე მაგალითად ფიქრობ, რომ თუ სერიოზულად არ გააქტიურდა ის საზოგადოება, რომელსაც აქ არაპროფესიული არამედ პირიქით ევროპული მიმართულება და არ გააქტიურდა და ჩვენ არ ჩავერთეთ აქტიურად ამ საქმეში, ნამდვილად ექნება სავალალო შედეგებამდე მივაღწევთ. კი, თქვენი აზრი როგორია ამ ასთან დაკავშირებით? რა საფრთხეებს ხედავთ კონკრეტულად ასეთი ორგანიზაციის ჩამოყალიბებაში და მასშტაბებზე, რა სიტყვით, პროპაგანდის ბოლო პერიოდში ხო არ გაიზარდა და ხარესხიც ხო არ გაძლიერდა აი ამ პროპაგანდას? საფრთხეები იყო, არის და იქნება და ამისათვის ხელისუფლებამ რაღაცა ქმედი ძომებს უნდა მიმართოს და ამ საფრთხეებს ძალა კი არა, მოსამოქალაქეთა ინფორმირებულობა უნდა დაუპირისპიროს, რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია უნდა მიცეს მოსახლეობას ამ პროცესების შესახებ და თვითონ ამ ორგანიზაციების ჩამოყალიბებას. ერთადერთი ყველაზე მეტად საწყენი ის არის, რომ ნუ გვინდა არ გვინდა ჩანს, რომ ახალციხელები აყალიბებენ ამ ორგანიზაციას და ახალციხის მაცხოვრებლები პროპაგანდირებენ იმას, რაც ნამდვილად მიუღებელია არა მარტო ჩემთვის, არამედ მე დარწმუნებული ვარ ძალიან დიდი ნაწილისათვის საქართველოში. კი ბატონო, არის რაღაცა ჯგუფი, რომელიც ემხრობა პრორუსულ მიმართულებას ქვეყნის კურსის, მაგრამ მოქალაქეთა უმეტესი ნაწილი ქვეყანაში მაინც პროევროპულ კურსს ირჩევს, აქედან გამომდინარე უბრალოდ საწყენია ხოლმე ის ადამიანები, ვისაც ვიცნობ
რაღაცა ურთიერთობა გაქვს თუ არა გაქვს, არა აქვს მნიშვნელობა, უცებ აღმოჩნდებიან ხოლმე პირდაპირ ვიტყვი მტრის ნავში და იქიდან გიწყებენ ჭკუის დარიგებას, ხო? ეს ძალიან ცუდია. ნუ ეხლა არ ვლაპარაკობ იმ ადამიანებზე, ვინც რუსეთში ცხოვრობს პირდაპირ პუტინთან და კრემლთან დაახლოებული პირები არიან და პირდაპირ ღიად ამბობენ ხოლმე თავის ათქმეს და პირდაპირ ამბობენ, რომ საქართველო უნდა იყოს რუსეთის შემადგენლობაში ფაქტიურად, ეს მათი სიტყვები და მათი ნარატივია, მაგრამ მე მწყინს უბრალოდ, რომ ის ადამიანები, რომლებიც აქ არიან და თავისი თვალით ხედავდნენ იმ ყველაფერს, რასაც რუსეთი უკეთებს საქართველოს ამ წლების მანძილზე, არ ვლაპარაკო მხოლოდ დამოუკიდებლობის წლებზე, საკმაოდ დიდი ზიანი მოგვეყენა რუსეთმა, როგორც საბჭოთა კავშირის პერიოდში, ასევე მეფის რუსეთის დროსაც და მთელი ამ ისტორიის განმავლობაში. ერთი ჩემზე ჭკვიანი ადამიანები ამბობდნენ, რომ ერთი დღეც არ ყოფილა საქართველოსა და რუსეთ შორის მშვიდობიანი და კეთილმეზობლური, მუდმივად ხდებოდა აბსოლუტურად მართლა ყველაფრის წართმევა, კულტურის, ენის, ისტორიის. პირდაპირ გამოდის ახლა რუსეთის პრეზიდენტი და გვიმახინჯებს ისტორიას და გვეუბნება, რომ ჩვენ თურმე აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი დავიპყარით და რაღაცა აბსურდული ისტორიული ფაქტები მოყავს. ახლა ქალბატონიც რა ისტორიკოსია და უფრო უკეთით თქვის ამ საკითხზე. აი უბრალოდ როდის აი ამ ნაბიჯებს ხედავ, აი ამას ხედავ, ყოველდღიურ ოკუპაციას ხედავ, ყოველდღიურ შენი მოქალაქეების დაკავებას და მეორე გამოსასყიდის გამოშვებას, აი არ ყოველდღიურად ხედავ ცოცა ოკუპაციას, ხო? არა მარტო ცოცა ოკუპაციას, აი როგორ ცდილობს დაგინგრიოს ეკონომიკა, როგორ ცდილობს ეხლა ყველასფერი შეიტანოს რაღაც სულილია, ნეგატივი შეიტანოს შენი ქვეყნის განვითარებაში, ხო? იქ ცალკე ესტროლების ფაბრიკები, რომლებიც რუსეთს მრავლად და დეზინფორმაციას გამოცემენ და აი ამ ყველაფრის ფონზე შენი ძახი, რომ ეს ჩვენი მეგობარია, ერთმორწმუნეა და უნდა წავიდეთ. ერთმორწმუნე ნახევარი ევროპაა რა, ძალიან ბევრი მართლმადიდებლური ქვეყანა ევროპაში. იქითკენ წავიდეთ მაშინ და იმათ მივხედოთ რა და წმენას როგორ იყენებენ რუსები პირდაპირ პროპაგანდის იარაღად და რწმენა რა დონეზია დამდგარი ევროპაში, მაშინ აი ამას შეხედონ და ამას დააკვირდნენ. რასაკეთებენ? პირდაპირ ვამბობ, რუსი სასულიერო მსახურები, უგდელსახურები და რასაკეთებენ ევროპელი უგდელსახურები? შორსასვლა არ უნდა, უბრალოდ ძალიან მარტივად შესაძლებელია ინტერნეტშიც კი მოიძიოთ ეს ამბები რა. თვითონ რუსებისვე დადებული არ არის აქ საუბარი და უშოთ ვიღაცა ისეთი ადამიანის მიერ და აი ამ ფონზე, როდესაც არ ვიცი, ადგილობრივი ადამიანი ადგილობრივს იმიტომ უფრო განსაკუთრებით გვქვია, იმიტომ რომ ჩვენი მეზობლები არიან, რაღაცა ნაცნობები არიან, რაღაც ადამიანთა ურთიერთობა ქონდა და ეს ადამიანები უცებ ჩნდებიან იმ ჯგუფში, რომლებიც გეუბნებიან, რომ აი ჩვენ რუსეთისკენ უნდა ვიაროთ და ბოდიში უნდა მოუხადოთ. ეს ჩემთვის მიუღებელია ყველანაირად და პირდაპირ ვამბობ, რომ არ მგონია, რომ ამ ადამიანებმა შეძლონ თავიანთი მიზნებისა და რაღაცა ინტერესების გატარება ქვეყანაში და უბრალოდ მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს მათი საქმიანობა დარჩება ფუჭად. კი ბატონო, მათ მიზნებზე ვისაუბროთ, მანამდე მინდა გითხრათ, რომ თქვენ ახსენეთ, რომ მოსახლეობის უმრავლესობა უფრო ევროპულ კურსს ირჩევს და NDI-ის კვლევის თანახმად, დიახ, NDI-ის 2019 წლის კვლევის თანახმად 31% მიიჩნევს საფრთხედ რუსულ აგრესიას, მაგრამ აი ეს პროცენტი, ეს მაჩვენებელი განსხვავებულია ეთნიკური უმცირესობებით დასახლებულ რეგიონებში, კერძოდ სომხურ რეგიონებში 3%-ია ეს, ვინც მიიჩნევს, რომ სომხური რუსული აგრესია ეს არის პრობლემა, ხოლო აზერბაიჯანულ დასახლებაში 8%. ქაბატონო ცირა, როცა საუბრობდით აი ამ თემის შესახებ, რომ ფუძნდება ეს არასამთავრობო ორგანიზაციები, ამბობენ, რომ მიზანი სხვა აქვს, საგანმანათლებლო პროგრამებზე აკეთებენ აქცენტს, მოიწვიეს 50 ადამიანი ახალგაზრდა, რომელიც უნდათ რომ ჩამოვიდნენ საქართველოში და მოკლედ მოხდეს გასულთი პროგრამა. თქვენ ახსენეთ, რომ აი ასეთი თემები არის მანიპულაციის წყარო და საშუალება. და კიდევ იყო საუბარი იმის შესახებ, რომ ეს ადამიანები არამხოლოდ აი ასე აცხადებენ თავიანთ მიზნებს, არამედ უნივერსიტეტებში შედიან და სკოლებში შედიან პირდაპირ. რა სიტყვით აი ამ საგანმანათლებლო პროგრამებზე, რეალურად ეს არის მათი მიზანი? მართლა ურთიერთობის აღდგენა გვჭირდება თუ არა საერთოდ ამ ურთიერთობის აღდგენა? გვაქვს თუ არა პრობლემა ურთიერთობაში თუ საგანმანათლებლო პროგრამებში? მე გამეცინა, რომ ესაც მათი მიზნები წავიკითხე. რა თქმა უნდა, დაფარული მიზნები კარგად ვიცით ჩვენ რაც არის, ხო? ძირითადად ისთვის იხარჯება, ამხელა ფული იხარჯება, ხო? ისე ეს არ ხდება შემთხვევით.
და მე გამეცინარაზე იცი თვითონ ადამიანებს შორის, რუს და ქართველ ადამიანებს შორის, ეგლეს ტრობა, ნუ არ მომგვენ რაღაცა ის სამხედრო დაპირისპირებას დაკავშირებით. თქვენ ვერ დამისახელოთ მაგალის თუნდაც 90-იანი წლებიდან ყველაზე დაძაბული სიტუაცია, როცა იყო ერთ რუს თუ რამე დაუშავდა ქართველების მხრიდან. ასეთი მაგალის ვერ დამისახელებთ. ანუ ეს ნიშნავს რომ ურთიერთობა არ არის მოქალაქეებს შორის. შინობია მოქალაქეებს. შინობია მოქალაქეებს. სამხედრო ამიტომ არ გულისხმობს. ასევე უამრავი ტურისტი შემოდის საქართველოში და თქვენ ვერ დაასახელებთ ვერც ერთ ფაქტს, რომ ვინმე უბრალოდ თითი დაადო რომელიმე ტურისტა რაღაცა მოხდა ესეთი. ანუ აქ ის გამოდის რომ ჩვენ ყავს არაჩვეულებრივი ინტელიგენცია, მეცნიერები, თუ არ ვიცი ვინც კიდად, რომელი ფენაც კიდად საზოგადოება, რომ ისინი ნაზიარები არიან, სულ კულტურა ძალიან კარგად ვიცით ეს ყველაფერი, ეს სულ სხვა რაღაც არის და ამის მიზანს რომ აკეთებენ, რომ ჩვენსა და რუსებს შორის უნდა აღადგინონ ჯერჯი ვინ გვეკითხება, ვინ ეკითხება უბრალო რუს ხალხს, როცა პოლიტიკაზეა ხო ლაპარაკი. სამაგიეროდ ქალბატონცი რა ბოდიში ძალიან ბევრი ქართველი და სომეხი საქართველოს მოქალაქის დასახელება შეგვიძლია შესაძლოა ქვემო ქართლი აზერბაიჯანელიც, რომელიც რუსეთში ჩხუბში მოკლეს, რაღაცა იძალადეს, ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს და ძალიან ბევრი ოჯახი გაუბედურდა იმ ადამიანებისა, ვინც სამუშაოდ იყვნენ წასულები ელემენტარული და ოჯახის საჭირო. ანუ გამოდის რომ რუსეთში არის საჭირო ამ ორგანიზაციების დასახელება, რიმად გაიგონ და უფრო სენსიტიურები იყვნენ სხვა ერების წინაშე, არა ჩვენთან, ჩვენთან ერ არის საჭირო. მაგრამ ნუ ეს რა თქმა უნდა შეიძლებაულია და ჩვენ ძალიან კარგად ვიცით. ეხლა ძალიან ხშირად არის ხოლმე ცოტა ესეთი მკვეთრი გამონათქვამები ნახე სოციალურ ქსელებში დიდხანს უმცირესობების მხრიდან ამ დამოკიდებულების შესახებ. და რატომ გიქვირს? რომ აი რატომ არ უნდა გიქვირდეს? არ უნდა გიქვირდეს და რატომ გეტყვით? მე კიდევ ვთქვი, რომ ეს ადამიანები, რომლებიც ცხოვრობენ კომპაქტულად ამ რაიონებში, ეს არ არის მხოლოდ ხარი და რაღაც ერთი რეგიონი, სადაც რაღაცა ზედა ნაწილი თბილისის და იმის აქ ურთიერთობა და ხალხთან მოსახლეობაში აღარავინ აღარ მუშაობს. არავის არის ხალხი არ აინტერესებს. მეორე, რომ ეკონომიურად ჯავახეთის დიდი ნაწილი დამოკიდებულია რუსეთზე. ხო და ძალიან ხშირად გამიგერო ჩვენ ვარ გავაღიზიანოთ, იმიტომ რომ ჩვენი ნათესავები იქ ცხოვრობენ, ამ რა ვქნათ, ეხლა გამოვიდეთ და რუსეთი ვლანძღოთ? ეხ გუშინ იყო თუ როდის იყო, ეხლა ხანს იყო ერთი ადამიანის ინტერვიუ. დიახ, გამოკითხების მიხედვითაც ისინი, დიახ, ისინი ამბობენ რომ რუსეთთან ურთიერთობა უკეთესია ვიდრე ევროპაში, იმიტომ რომ რუსეთთან გააქვთ პროდუქცია, გადიან და მუშაობენ იქ, მათი ოჯახები იქ არიან წასული ევროპას გვიკეთებს, სად არის ევროპა, ვერ გაგვაქვს, ვიწესებს რაღაცა წესებს, ვერ გაგვაქვს პროდუქცია და ასე შემდეგ. ადამიანი მაინ გუშინდელი ინტერვიუში რო იყო, იცი ის საერთოდ საქართველოს მიმართ რუსეთი როგორ იქცეოდა? 800 წელს რომ შერეკეს ეკლესიაში სიონის და ცრემლების და მისი სისხლის ქვა დააფიცეს მთელი ქართული ხალხი, ვითომ დააფიცეს რუსეთის ტახტის წინაშე, იმის შემდეგ რაზიანიც მოგვაყენა, იციან ამ ადამიანები? ანუ ინფორმაციის ნაკლებობა აქვს. მაგას გეუბნებით, ეს არის მთავარი ცნობიერების სამაღლება, მთავარია ინფორმირება, იმიტომ რომ ისინი ვერ ხვდებიან, თქვენ ხო კარგად ცხოვრობდით კომუნისტების დროს, იგი პირველი ამას გეუბნება. ну коммунистები ზოს ხო რატო არ გინდა რუსი? ის რუს და კომუნისტების პერიოდს აბსოლუტურად იდენტიფიკაციას უკეთებს, ხო? ეგ ერთი. და მეორეც, მეც ჩვენი ბრალია, მე მგონია იმ ადამიანების, იმ ჯგუფების, იმ ორგანიზაციების, თუნდაც ხელისუფლების მხრიდან საგანმანათლებლო პროგრამები, რომ ცოტა სხვა ტიპის, აი მაგალითად 4+1 ძალიან კარგი პროგრამა იყო, რომელიც 2009 წლიდან ამოქმედდა, როცა ეს ხო ქართული შემსწავლელი პროგრამა არაჩვეულებრივი იყო. დღესაც არის საერთოდ. კი, არის, რა თქმა უნდა, ამ პროგრამამ ძალიან ბევრი ახალგაზრდა ჭალებში გადაარჩინა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი უკვე თბილისში მიდის, აღარ უნდა ხაცხეში და თბილისში უნდა განათლების. ან თქვენ ფიქრობთ, რომ ქართული სწავლა მათ ხელს უწყობს ინფორმაციის დასაბრუნებლად? კი ბატონო. იმიტომ რომ რატომ სხვა სახელმწიფოში არ ექნებოდა ასეთი ნოყიერი ნიადაგი? სანამ ჩვენ არ გავითავისოთ, რომ ეს კომპაქტურად დასახლებული რეგიონები ჩვენი მოქალაქეები არიან, ჩვენები არიან და ჩვენ უნდა მივხედოთ ისევე, როცა ავადმყოფოში ოჯახში ავადმყოფი არის ოჯახის ერთი წევრი, მთელი წევრები ირაზმებია, რომ ის ერთი წევრი გადაარჩინოთ. ჩვენი მისანი ესა, ეს უნდა იყოს და არა ის, რომ აუ იმა რაღაცა თქვა ახალქალაქიდან და იწება მერე ის დავდასხმები. იმ ადამიანმა რაც იცის ის თქვა. ის არის გულახდილი იმ თავის ინტერვიუში იმას. ან ჩვენ უნდა დაუპირისპიროს მათ ცოდნა და ინფორმაცია. ეს უნდა დაუპირისპიროს. კი ბატონო. ბატონო გია, როცა საუბრობდით არასამთავრობო ორგანიზაციების დაფუძნებაზე, თქვენ მაშინ თქვით, რომ აი ამ ყველაფერს ყურადღება უნდა მიექციეს სახელმწიფო, უნდა დაინტერესდნენ შესაბამისი უწყებები, ამის დაფუძნებით და ასე შემდეგ. თქვენ როგორ ფიქრობთ, სახელმწიფო რამდენად დაცნობიერებს პროპაგანდა ასეთი პროპაგანდის? ეს არის რიბი პროპაგანდა, ხო? ადამიანები არ გამოდიან და არ ყვირიან რაღაცა პოლიტიკურ მესიჯებს არ აგზავნიან. ხო, რიბიც არ არის. ხო, თოთი რიბიც არ არის.
ჩვენ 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 то мат мимართაც ლიბერალურია ძალიან და რა უნდა გააკეთო სამდრო სახელმწიფომ რა შეუძლია არ ვიცი სახელმწიფო ზუსტად იმიტომ რომ სახელმწიფო და იმიტომ მაქვს ექსკლუზიური უფლება ძალის გამოყენებაზე ხთა ცუდათ ვამბობ ამას მაგრამ ეგრია რომ გამოიყენოს თავისი ძალა თავისი შესაბამისი სამსახურები იმისათვის რომ კარგად გაარკვიოს რა უნდა ამ ადამიანებს რა კუთხით მუშაობენ რის გაკეთებას გეგმავენ, რის გაკეთებას აპირებენ, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ქვეყანას ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში მადლობა ღმერთს, გაცხადებული აქვს ევროპული კურსი, ჩელო ატლანტიკურ ალიანსში ინტეგრაციის კურსი, მუშაობს ამ კუთხით და ამ დროს პირდაპირ ყავს აღიარებული ოკუპანტად რუსეთის სახელმწიფო დონეზე, ხო? პირდაპირ წერია ჩვენს ქვეყნის უსაფრთხოების კონცეფციაშიც კი რუსეთი მოხსენიებულია როგორც ოკუპანტი და აი ამ შემთხვევაში პირდაპირ ოკუპანტის წარმომადგენლები, ასე ვთქვათ, პირდაპირი წარმომადგენლები და ხშირ შემთხვევაში ქართველები, მაგრამ რუსეთის მოქალაქეები ჩამოდიან ქვეყანაში, იწყებენ ორგანიზაციების დაფუძნებას, იწყებენ რაღაცა გაურკვეველ საქმიანობას, შესაძლოა, არ ვიცი, რაღაცა გაცხადებული რუსეთი არ არის ოკუპანტი. და გარდა გაცხადებულისა, ეგ მინდოდა ზუსტად მე თქვა, რაღაცა გაუცხადებელი მიზნებიც ჰქონდეს, ეს გაუცხადებელი მიზნები. კი ბატონო, ყველა ადამიანს აქვს უფლება ჰქონდეს თავისი მოსაზრება, თავისი შეხედულება, აბსოლუტურად ამაში ესე ვთქვა, სოლიდარული ვარ აბსოლუტურად ნებისმიერ ადამიანთან. მაგრამ არსებობს სახელმწიფო ინტერესები, არსებობს სახელმწიფოს დამოუკიდებლობის ინტერესები და არსებობს სახელმწიფო წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაული. თუ მათი ქმედება შეიცავს რამე მსგავს, მაშინ სახელმწიფო ორგანოებმა უნდა მიიღონ შესაბამისი ზომები და ძალიან დიდი ბოდიში, როდესაც არ მინდა ახლა კონკრეტულ ფაქტებზე აქცენტების გაკეთება, მაგრამ კონკრეტულ ადამიანებს არ უშვებენ ქვეყანაში და პირდაპირ ეუბნებიან, რომ თქვენ არასასურველი სტუმარი ხართ ქვეყნისთვის და მიბრძანდითო საზღვრიდან აბრუნებენ უკან და ამ დროს საკმაოდ დიდი ჯგუფები შემოდიან, ადამიანები, რომლებიც ყველამ ვიცით, რისთვის შემოდიან, რომ თუნდაც ეს ორგანიზაციები დააფუძნონ, თუნდაც ის გარკვეული ფინანსური დახმარება გაუწიონ რუსეთის სასარგებლოდ მომუშავე ადამიანებს, არ ვიცი, პროპაგანდა შეუწყონ რუსულ პროპაგანდას ხელი და ამაზე სახელმწიფოს არანაირი რეაქცია არ აქვს. არ ვიცი, ცოტათი ჩემთვის გასაკვირია, მაგრამ ვფიქრობ, რომ შესაძლოა ინფორმაცია არ მიდის სწორად, შესაძლოა ან ჩვენზე მეტი იციან და ცდილობენ რომ დაუშვათ რაღაცა სხვანაბიჯები გადადგან, მაგრამ ისე რასაც მე ღიათხედავ, ვთვლი რომ არ არის ეს ყველაფერი სწორი და სახელმწიფო აუცილებლად უნდა ერეოდეს ესეთ საკითხებში. როგორ ფიქრობთ, როგორ გგონიათ უფრო სწორად, შესაძლებელია ეს იყოს გულუბრყვილო დამოკიდებულება ამ ორგანიზაციის წევრების? ამით ვერაფერს ვერ დაუშავებ ამ ორგანიზაციებს. აი სა ხო, ანუ ესეც პრობლემაა, ესეც პრობლემაა, რომ კანონმდებლობაში არ გაგატარებული. წესდებაში არ ძალიან ლიბერალური. არ არის საუბარი აქ არასამთავრობო ორგანიზაციაზე, აქ არის საუბარი რუსულ პროპაგანდაზე. აქ არის რუსული პროპაგანდის შესახებ პირდაპირ თქვა საქართველოს რომელ კანონში წერია უშროების სამსახურების მიერ დადებულ ქვეყნის სტრატეგიაში იყო ამაზე გაცხადებული, დაიდო ეს სტრატეგია და პირდაპირ წერია, რომ ერთ-ერთი მთავარი პრობლემა არის რუსული პროპაგანდა და ამის წინააღმდეგ სახელმწიფო უნდა გადადგას ნაბიჯები და რაღაცა უნდა გააკეთოს და არის კიდე იქ ძალიან ბევრი ფაქტორი. ოფიციალურად ვიცით, რომ არის რუსეთი ოკუპანტი ქვეყანა. კი ბატონო, სახელმწიფო დონეზე მოხდეს მოლაპარაკება თუ არ ვიცი, როგორც მიდის პროცესი ევროპელების დახმარებით თუ ამერიკელების დახმარებით მიმდინარეობდეს ეს პროცესი, მაგრამ ესეთი გამოვლინებები, არ ვიცი, როდესაც ესეთ ადამიანებს ქვეყანაში ატარებენ და იმ ადამიანებს, რომელსაც რეალურად ვიცი ქვეყნისთვის სიკეთის მოტანა უნდა საზღვარზე არ უშვებენ და ამას ჩვენ ვეძახით რაღაცა გულუბრყვილო დამოკიდებულებას არ ამგონია. ფიქრობს არის მიზან მიმართული, კარგად გააზრებული. ისე ვფიქრობ, რომ შესაძლოა დიდი შანსი არის, ვიცი, დიდი ალბათობით რაღაცა უფრო მეტი ინფორმაცია აქვს. ხლა არ გიფიქრიათ ერთი, რომ შეგნებულად უშვებენ ამ ადამიანებს, რომ რაც შეიძლება მეტი
პრორუსული დამოკიდებულების ადამიანი გამოვლინდეს ქვეყანაში. აბა და ასეთი დაშვება ხო შეიძლება მოხდეს, ხო? კი ბატონო, დაშვება ყველაფერი შეიძლება. იდეის დონეზე ყველაფერი დაშვება შეიძლება, თუმცა ხო და ვიფიქროთ კარგი. კარგი, ხარ გაკარგინოთ. არსდება ორგანიზაცია, დავიყო ჩვენი კონსტიტუციის თუ რაღაც ლიბერალური მიდგომით და შეუძლია მას წესდება შემუშავებს გადასწარეს. დია. მადლობა მე წერა კითხვა იციან, ვინც ამას გაკეთებს, წერია. რო უბრალო ხალხის ქართულ რუსული ურთიერთობის აღდგენა, ერთობლივი სწავლება, საგარეო და ასე შემდეგ ასე შემდეგ, თუმცა და მეორე მხრივ, მე რას ჩეხო არ დაუწყიათ ამ ორგანიზაციებს, ეგრევე ფრთები არ გაუშლიათ ჯერ ახალი დაფუძნებულია, ხო? მე ვინ უნდა მე მაინტერესებს კითხვა მაგ. ვინ უნდა გააკონტროლოს მე ესენი იმ წესდებას, რომ გადაუხვევენ და დარწმუნებულები იყავით, რომ გადაუხვევენ. რა მასშტაბით უნდა გაშალონ ეს? აი ეგ არის მან საშიშროება და რა ბერკეტები აქვს სახელმწიფოს, რომ ამაში ჩაიარეს. არა, ქალბატონცირა, როგორი სიტუაცია იცით ახლა? მაინც და მაინც წესდებაში გეწერება, არ გეწერება, ახლა შენ თუ რაღაც ცუდის გაკეთება გინდა? ხო, რაღაც მაგაზე ვსაუბრობ ზუსტად, რა ახლა კანონი შეიძლება იყოს ესე ვთქვათ, ოფიციალური დოკუმენტაცია დავარცხნილი, გალამაზებული და დადებული, მაგრამ რეალურად ადამიანს რისი გაკეთებაც გინდა, ხო? იმას მაინც გააკეთებს. თუ სდები კანონს, იმაში თუ კანონს თუ აცდები. არა, კანონს თუ დაარღვევ, იმას არ აქვს მნიშვნელობა, შენ წესდებაში რა გიწერია რა. ახლა მე თუ კანონს დავარღვევ, როგორ უნდა დაარღვევოს? სახელმწიფო წინააღმდეგ ჩადენილი ქმედება და დამთავრდა. როგორ შეიძლება კანონს და ისე შეფარულად იმუშაოს? შეფარულად მუშაობს საქართველოს ძირგამომთხელ საქმიანობას, ეწევი პირდაპირ არსებობს ეგ მუხლი და პირდაპირ მაგაზე შეიძლება რა მნიშვნელობაა წესდებაში რა ეწევა. კი ბატონო, ერთი მინდა აღნიშნოთ. ორივე ორგანიზაციის მხარდამჭერი არის ვლადიმერ ხომერიკი, რომელიც არის პუტინთან დაახლოებული პირი და რომელიც პირდაპირ ამბობს, რომ აი ამ მოწვევას, რომელიც გულისხმობს ახალციხის და საქართველოს მხრიდან 50 ახალგაზრდის მოწვევას საქართველოში, პირადად გადასცემს აი ამ არ ვიცი მოსაწმევებს ვლადიმერ პუტინს. თუმცა ამბობს, რომ ამ ორგანიზაციას პოლიტიკური არაფერი არ ექნება, პოლიტიკური კავშირები არ ექნება. მისი სამკანი იწოს ახალციხეში გასაცნობად, იმიტომ რომ რუსეთიდან. კი ბატონო, რუსეთიდან. და შემდეგ უნდათ რომ მაქედონაც წავიდეს, ესე ჯგუფი ახსენეთ, გაცვლითი მე ვფიქრობ, რომ ქვეყანა, რომელსაც ჩვენი ტერიტორიების 20%-ზე მეტი აქვს ოკუპირებული და არის ოკუპანტი და ეს უკვე გაცხადებულია, იქ მობილობის პროგრამა და გაცვლით პროგრამებზე ლაპარაკი უნდა იყოს ზედმეტი. მე ვერ არჩავა ახალგაზრდა რო ვიყო ჩემს როგორც არ უნდა შემდინენ ოქროს ფებს ჩემს იმ ქვეყნის დამხრობელ ქვეყანაში გაცვლით რანაირად უნდა წავიდე. უამრავი ისინი მომდის, იცით ჩვენ მეცნიერებს კონფერენციებზე მიწვევები, შეგვიძლია იქ დავბეჭდოთ და არ ვაკეთებთ ამას, იმიტომ არ ვაკეთე, რომ იმ ქვეყანაში მე ვერ წავალ და მოხსენებას ვერ წავიკითხავ, ვერ მესტუმრები, რომ კეთილგანწყობილი ვერ ვიქნები და ეს არის ყველაზე დიდი დანაშაული სწორედ და ის რომ სასწავლებლად მიყავთ რუსეთში ჩვენი ახალგაზრდები. თანიმ პირობებშიც ამბობთ, რომ ურთიერთობა ადამიანებს შორის ურთიერთობაში პრობლემა არ არის. დიპლომატიური ურთიერთობაც კი არ არის, ხო? რუსებსა და ქართველებს შორის საელჩოც კი არ არის, ხო? და ამ შემთხვევაში ნაკეთებ მობილობას და მიყავს ჩვენთან მიდიან ახალგაზრდები უნგრეთში, რუმინეთში, ბულგარეთში, ძალიან კარგი გაცვლითი პროგრამები არაჩეულობრივი ევროპულ კულტურას ეცნობიან. ეს უბრალოდ წარმოუდგენელია, ეს როგორ მოუვიდა ჯერ აზრად და თუ ამას ვიმეს ხარდაჭერა იქნება სახელმწიფო სტრუქტურების მხრიდან, მე პირადად ვიქნები ძალიან დიდი წინააღმდეგი. სახელმწიფო სტრუქტურების მხრიდან ნახოთ როგორი გამოხმაურება ექნება, თუმცა თქვენ როგორ ფიქრობთ რეგიონის მხრიდან როგორი გამოხმაურება ექნება, იმიტომ რომ თქვით რომ ეთნიკურად ჭრელი რეგიონი ვართ ასე ვთქვა და კიდევ ერთ ფაქტს შეგახსენებთ, 2019 წლის 9 მაისში პრორუსული ორგანიზაციის საქართველოს უკდავი პოლკისებრები ახალქალაქსა და ნინოწმინდაშის მარშით გამართეს, მაშინ ისინიც ამბობდნენ რომ ეს რუსული გამოძახილი კი არა, მათი სურვილი იყო გამოსულიყვნენ, იმიტომ რომ ეს სამამულო ომი ყველასთვის იყო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. როგორ ფიქრობთ როგორი გამოხმაურება ექნება ორგანიზაციის რეგიონიდან? პირველ შეხვედრაზე აი ამ ორგანიზაციის, რომელიც ახლა სექტემბრის ბოლოს დაფუძნდა, ამ ორგანიზაციას 100-მდე მონაწილე ყავდა პირველ შეხვედრაზე. თუმცა ყველა ახალციხიდან არის. აი უკვე პოლკზე და იმას რო იყო ლაპარაკი ჩვენ ყველანიან თქონდა გამოეხმაურეთ კიდე სხვა. მე კითხვას დაგისვამთ, აი ეს ყველაფერი რაც იქ მოხდა მარტო ხალხის მხრიდან
ჯერათ ეხლა თქვენ ექსისულერე რომ რიგითი ხალხის გლეხის მე კარტოფილი რომ მოყავს და ყელს რო აკეთებს და შრომელი ხალხის მხრიდან იყო ეს დღედაღამე არ ფიქრობდნენ რომ როდის შემოვიდო და ის უკვე დაიგორკი და ზევით არავინ არ უჭერდა ამას ხალხს ჯერათ ეხლა თქვენ ამისი კი ბატონო შესაძლებელია ზემოდან უჭერდა მხარს თუმცა ხალხი ადამიანები გამოვიდნენ და ეს ადამიანები ფიქრობდნენ რომ ერთად ურთიერთობა კარგია გამოვიდნენ მხარ დაჭერილი მარტივია რა მარტივია ძალიან უბრალოდ რუსული პროპაგანდა აწყობილია იმაზე, რომ ითამაშოს ადამიანის სენტიმენტებზე, ითამაშოს იმ დაღუპულ წინაპრებზე, არ ვიცი, ძალიან ხშირად შეხვდებით ხოლმე, ხო, საუბარში ერთ მორწმუნე ქვეყანა, ამხელა ერთი ისტორია გვაქვს ამდენ წლის განმავლობაში, ხა იმას კი არ ამბობ, როგორ ისტორია რეალურად, მაგრამ თანაცხოვრების ესე ვთქვათ ისტორიაზე მიდის საუბარი, რაღაცა ძველ ურთიერთობებზე მიდის, იქ ბაბუების და ბებიების ურთიერთობებზე მიდის, როგორ დაფრინავდნენ 99 მაინტად თუ 27 მაინტად, არ ვიცი, მაგრამ საერთოდ ჯამში ეს სენტიმენტებზე აწყობილი ესე ვთქვათ პროპაგანდა, ეს პროპაგანდის ერთ-ერთი ნაწილია რა, ისევე როგორც უკვდავი პოლკი, ისევე როგორც ამ ორგანიზაციების დაფუძნება, მაგრამ საერთოდ იდეაში მარტივია, არ გჭირდება ამაზე რაღაცა სასწაულის დაპირისპირება რა, პირიქით მეტი საინფორმაციო კამპანია უნდა დაუპირისპიროთ. ეს ადამიანები დაუშვა ჯავახეთში ალაპარაკი, ხო? მოდი შევთავაზოთ, რომ მანამ რუსეთში წახვალ და მოსკოვს ნახავ, წამობძანით და ბათუმი განახოთ, წამობძანით ქუთაისი განახოთ. ბევრი ადამიანია, ბევრი ახალგაზრდა, რომელიც შეიძლება არ ყოფილა არც ბათუმში, არც ქუთაისში, არც თბილისში ესე შემდეგ, ხო? შევთავაზოთ რაღაცა, აი ქალბატონიც ირა რომ ამბობდა ევროპული გაცვლითი პროგრამები, წამოდით ევროპა განახოთ, ხო? აი ელემენტარულია, ძალიან ბევრი ადამიანი თუნდა ჯავახეთში, რომელიც ამბობს, რომ რუსეთთან ურჩევნია ურთიერთობა, მარტივი პრობლემაა, ის სხვაგან არ ყოფილა. აბა ნებისმიერი ადამიანი წაიყვან ევროპაში და მერე ჩამოვიდეს იქიდან, იქ იმუშაოს ლეგალურად, რისი საშუალებებიც უკვე ნენელა ჩდება ჩვენს ქვეყანაში, ხო? და უთხარი, რომ იქ თვეში რო გამოიმუშავებს არ უცი 10000 რუბლს და ევროპაში რო გამოიმუშავებს 3000 ევროს თუ 2000 ევროს რა, რომელი ურჩევნია? რომელი ხელფასი ურჩევნია, ევროპული თუ რუსული, ხო? როგორც კი ეს მოხდება და გაიხსნება მათთვისაც, ხო? იმ წუთში დაინახავენ ეს ადამიანები სხვაობას. ძალიან ბევრი ჩემი მეგობარია, ახალციხელი, რომელიც პერიოდულად დადის ხოლმე ახალქალაქელის პერიოდულად სამუშაოებზე დადის ხოლმე რუსეთში და ჩამოდის. იდე, ნუ ფიზიკურად ამ ადამიანებმა სხვა საშუალება ვერ ნახეს ოჯახის რჩენის, მაგრამ უნდა ნახოთ როგორ უხარიათ ხოლმე საქართველოს ჩამოსვლა, რას ყვებიან ისინი, რომ რა მდგომარეობაში არიან იქ და როგორ უჭირთ ხოლმე აქედან წასვლა. და ეს ადამიანები იხვეწებიან, რომ აქ რო უბრალო სამუშაო იყოს და იმის ნახევარ შეოდობდნენ, იქ არ წავიდოდნენ. ევროპაში თუ უცდიათ მათ წასვლა სამუშაო? ევროპაში ეს გამო ვერ დადიან. ევროპაში კი, ცადა. ენაც კიდევ ერთი პრობლემაა. ხო, ევროპაში ცდილობენ უკვე ამ ბოლო პერიოდში დაიწყო რამ იმე გასვლა ევროპაში და კარგი, მაგრამ ზოგადად აი უნდა ნახოთ ეს ადამიანები რა ისტორიებს ყვებიან, რა დღეში არიან, როგორ არ ვიცი, ანუ ისინი ამბობენ, რომ ეს სიტუაცია ადამიან ძალიან ცუდი სიტუაცია, ძალიან უჭირთ იქ ცხოვრება, ძალიან უჭირთ იქ მუშაობა, თუმცა მაინც მიდიან და მუშაობენ, სხვა გამოსავალი არ აქვს, ოჯახს შიმშილით ვერ დახოცავენ, იქ ყავთ მათ, არ ვიცი, ძველი ნაცნობები, ყოფილი ემიგრანტები, რომელიც ამათთვის რაღაცა ელემენტარულ ფიზიკურ სამუშაოზეა საუბარი და არა რაღაცა განსაკუთრებულ დიდი ფული შოვნაზე და იძულებულები არიან იმისათვის, რომ ოჯახი არჩინონ, მაგრამ ეს ადამიანები პირდაპირ ამბობენ, რომ ამათ უნდათ, რომ მათი შვილები საქართველოში გაიზარდონ, მათი შვილები ევროპაში წავიდეთ, მათ შვილებს კონდეთ კარგი განათლება და კონდეთ კარგი სამსახურები, რომ ისე არ უწევდეთ ფიზიკურ აჩრომა, როგორც ამ ადამიანებს უჭირთ და აი თითო-თითო, არ ვიცი, 1000 რუსული თუ 100 რუსული რუბლის გროვება იმისათვის, რომ ზამთრის გასატანი ფული გამოაგზავნონ ოჯახში. ასე რომ ვთქვათ, ისე დავარცხნილი და დაბანილიც არ არის ეს ყველაფერი, როგორც ისინი ამბობენ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც იქ მიდის, ძალიან კარგად ნახულობს რა სიტუაცია იქ და როგორი სიტუაცია და ვიღაცეებს რო ნოსტალგიები აქვს, ძალიან დიდი ბოდიში ახლა თუ მე ვიჯდები, არა, მარტივია ხა, ჩემ სოფელში თუ ვიჯდები და სხვის არ გავყოფ სოფლიდან და ამ დროს ჩემი მეზობელი წავა და არა აქვს მნიშვნელობა, აი აზანში იქნება მოსკოვში თუ ლენინგრადში რაღაცა $2000-ში შობის და ჩამოვა, შეიძლება ადამიანური ფაქტორით შემშურდეს და ვიფიქრო რა კარგია ის წავიდა და რაღაც თან ხაიშობა, მაგრამ
ზოგადად ის ადამიანები დამერწმუნდნენ ძალიან ბევრი, რომელიც იქ მუშაობს, პირდაპირ ამბობს, რომ რთულია, ძნელია და გაცილებით მეტად გზნობელ სუფასოვან მოქალაქეებად თავს აქვს, ვინე მიკ, მაგრამ აი ამ გამოვალი პირობების გამო მიდი ასე რაღაცა არ ამგონია, რომ რაღაცა დიდი გასახანი ქონდეს ამ ორგანიზაციას. ენა ვახცენეთ და ენის პრობლემა, აი ეს ადამიანები ჯავახეთში, რატომღაცა ეს ეთნიკური რეგიონი და ამაზე საუბრობ, თითქმის ინფორმაციას იღებენ თითქმის რუსულ ენაზე მთლიანად. ანუ ქართული საინფორმაციო წყაროებზე წვდომა არ აქვთ. ეს არის კიდევ ერთი პრობლემა, ვფიქრობ. რა როლი აქვს აი საინფორმაციო საშუალებებზე, თქვენ როგორ ფიქრობთ, სახელმწიფოს თუ შეუძლია შეესთავაზოს მათ რამე ისეთი ბერკეტი, რომელიც ქართულის სწავლასაც ასე ვთქვათ აიძულებს ბჭყალებში და ასევე საინფორმაციო საშუალებებზე წვდომაც ექნება. ასე შევთანხმდეთ, როდესაც ავადმყოფობა მოერევა ადამიანის ორგანიზმში, იწყება პრევენციული ზომების მიღება, ხო? სანამ ჩავარდება ლოგინად ეს ადამიანი. თუ სახელმწიფომ, საზოგადოებამ არ მიიღო პრევენციული ზომები, ამ ადამიანს არ გააგებინა, რომ სახელმწიფოებრივი აზროვნება არ ნიშნავს იმას, რომ მარტო ერთი ქვეყნისკენ კიდეზე და ის არის რაღაცა ბედნიერების საწყის, თუმცა გიამ ძალიან კარგად თქო და მომეწონა. ну ჩვენ стереოტიპები გვაქვს ეგეთი, რომ აი მიდიან რუსეთში და იქ კარგად არიან და იმიტომ არიან ასე განწყობა, არაფერი კარგადაც არ არის, იძულებულები არიან რომ წავიდნენ. ჩვენ უნდა ფართო მასშტაბით სახელმწიფო უნდა იზრუნოს განათლების სამინისტრომ, არასამთავრობო საერთაშორისო ორგანიზაციებმა, რომ უფრო აქტიურად გახდეს ქართული ენის შესწავლის. როგორ არის, რომ ჩადიან მაგალითად ამერიკაში და სამთავში ინგლისურ სწავლობენ კურსებს, მიაჟონებენ სამწუხაროდ სამსახურში გადიან და მუშაობენ. ო ისინი ვიც ჩადიან და ჭაყავს. როცა სჭირდებათ სწავლობენ. რა თქმა უნდა. სხვა გამოსავლებიც არის. ეს პრევენციული ზომები სახელმწიფო კი არ უნდა გაჭერდეს ერთ პერიოდში. კარგად დაიწყო, მე ისევ გაჭერდა ეს ტალღისებურად. ეს მუდმივი საზონავი უნდა იყოს. ბოლოს და ბოლოს განა რამდენია ეთნიკური უმცირესობა? 2014 წლის თუ რომელიც ეს არჩევნებში ნახეთ კაცო 13%-ია სულ, მეტი კი არა. ნუ ჯავახეთი 70,000 ადამიანია უკვე. გავიგე, მაგრამ ეს კომპაქტურად თუ არის დასახლებული, ჩვენ გვეჩვენება, რომ არ დაყევარს. 13% არის ეთნიკური უმცირესობა საქართველოში და 87 არის ქართველი. და 13%-ს რო ქართული ასწავლო, რა გახდა ეს? ამდენი წელია მაგას ვიცახით, ჩვენი დამოუკიდებლობის, კი კომუნისტებს არავის აინტერესებდა, ქართულს ფიზკულტურის მასწავლებლები ასწავლდნენ, ორი დღით რო გავიდოდები ბაზარში და რაღაცა იცოდი, იმას ასწავლდნენ. მე ვიცი, მე თვითონ მუშაობდი იმ სფეროში და ძალიან კარგად ვიცი, მაგრამ ეხლა ხო შეიძლება 1000 გვარი საშუალებები არსებობს. დაიბეჭდოს ახალი ტიპის სახელმძღვანელოები, არ ვარ გამურავ. სახელმძღვანელოები, რომ ნორმალური ქართული ენის შევწავლოს სახელმძღვანელო თავისი აუდიო, ვიდეო მოსმენებით, როგორ სწავლობთ ჩვენ სამთვეში გერმანულს, ინგლისურს, ხო სწავლობთ არა? იმ ადამიანებსაც შეუძლიათ რომ ისწავლო და რო არ კეთდება, დიდი თანხები უნდა ჩაიდოს. თუ გინდა რომ მიიღო სახელმწიფოებრივად, მოაზროვნე შენი მოქალაქეები, ისინი ჩვენი მოქალაქეები არიან. ჩვენ ქართველებს ეს არ უნდა დაგვავიწყდეს ხალხო. 200 თუ 300 წლის თუ 500 წლის თუ როდის არ მოვიდა და დასახლდა იმის სამშობლო არის საქართველო, ის ვერ წავა ეხლა და ვერ დაიწყებს იმის ბუდროშების ფრიასო ეზრუნში დაბრუნდეს. ეს უნდა გავითავისოთ, არიან ჩვენები, ჩვენი მოქალაქეები და შენ იმას სადგივარ, შენ უნდა უშველო. ის კი არ უნდა თქვა რომ აუ იმას რუსეთი უყარს, იკითხე რატო უყარს რუსეთი. ეს არის პრევენცია. კი ბატონო, და კიდევ ერთი საკითხი გაბატონო, როცა ვახსენე რომ 100 ადამიანი იყო ამ შეხვედრაზე, ჩვენ კი ვსაუბრობთ ეთნიკურად ჭრილ რეგიონზე და ვსაუბრობთ სომხურ დასახლებებზე, ხო? მაგრამ ამ შეხვედრაზე 100 ადამიანიდან სომხები არ იყვნენ, უმრავლესობა ქართველები იყვნენ და რა თქმა უნდა 50 წელს გადაცილებული ადამიანები უმრავლესობა, ხო? და როდესაც საუბარი მიდის ხოლმე დასავლეთი თუ რუსეთი, ისინი ყოველთვის ამბობენ რომ აი დასავლეთი წაგვართმევს ამას ტრადიციას, წაგვართმევს კულტურას, წაგვართმევს რელიგიას. დიახ, პროპაგანდის ნაწილია. ისტორიკოსიც ხართ, გარდა იმისა რომ არ სამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელი, ისტორიულად როგორ ხდებოდა? ვარ თუ არა ახლოს ბოლოს და ბოლოს ამ დასავლეთთან, ან ტრადიციით, ან კულტურით? რატომ ვამბობთ რომ გვართმევს ეს ევროპა და ეს დასავლეთი? ამ ყველა არის პირველ რიგში მოდი ამ ევროპას დღეს სტუდენტებთან მქონდა, მე სამკაო განათლებას ვასწავლი, სხვადასხვა ერთ-ერთი პირველი დაინერგა სამკაო განათლება ისტორიის ფაკულტეტზე და ამ ერაზმუსის პროგრამის პარალელში დაინერგა, ის და ძალიან მიხარია. იცით რა არის? ევროპა რატომ უნდა წაგვართვას ქართველობა გამაგებინე? თქვენ რო ნახოთ რუსული პროპაგანდა, ქართველობა ამოიღე და ჩასვე რუსობა. და იქ გაქვთ ეს ჩაულებრივად მიდის რომ ევროპას და ამერიკას უნდა რომ ჩვენ რუსულ ენაზე არ ვისაუბროთ, ჩვენ ქრისტიანობა და მართლმადიდებლობა დავკარგოთ, ის არის კოპირებული, ანუ ეს არის ჰიბრიდული ომის ნაწილი. და მეორეც საქართველოს ევროპასთან ჰქონდა ზუსტად
ის თავისი ტრადიციები, ეხა მე აღარ მინდა მოგიყვეთ რუსეთმა როგორ მიიღო ქრისტიანობა. ეს არის ძალიან გრძელი ამბავი და მე მე მოკლედ საინფორმაციო ომია როგორც მივხვდი. ხო და ესეც ომის ნაწილი საქართველოს რომის ურთიერთობებია. პირველი ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი როგორც სამხედრო სტრატეგიული პარტნიორი ესე მართლმადიდებლობა მიმართულება რატო ავიღეთ? იმიტომ კი არა რომ მართლმადიდებლობა იყო იდეალური შესაძლებლობა, ანუ უკეთესია ვიდრე სხვა მიმართულება. არა, იმიტომ რომ ეს უზარმაზარი ბიზანტია კონსტანტინოპოლი თავისი ამ უზარმაზარი კანონიკით იმ არ იყო ახლოს ჩვენთან, ხო? და ამიტომ ჩვენ ევროპული მიმართულება ჰქონდა, აბა რა შეიძლება ამას დაარქვა? მუდმივად სანამ მეჩვენება საუკუნიან არ ჩაიკეტა საქართველოს საზღვრები, იმიტომ რომ აქეთ უფრო ადრე კიდევ გაგვიმოძვრდა თურქეთი, იქეთ ირანი იპყრობდა უკვე კახეთსა და ამის შუაქართში მოდიოდა და მანამდე ჩვენ არ გაგვიწყვეტია ევროპასთან კავშირი. რანაირად რუსეთთან 200 წლის ისა გვაქვს სულ 250 წლიანი მეტი არა და ევროპასთან 700-800 წლიანი. რომელ საუკუნეში დაარსდა რუსეთის სახელმწიფო? მეცხრე საუკუნე, მაგრამ საქართველოსთან არ ქონია კონტაქტი. და მანამ ის სახელმწიფოც იქცა და მანამ ჩვენამდე ჩამოვიდნენ, ხო? იქამდე საქართველო არსებობდა, ქონდა კონტაქტი მათ შორის ევროპასთან და ძალიან საინტერესოა როგორ გამხელა. თავის წარმომადგენლები გაგზავნა, ხო იცით რომ რუსეთი წარმართული იყო მეცხრე საუკუნეში და გაგზავნა თავის წარმომადგენლები რომელი რელიგია მოგეწონებათ, მომიყევით და ასე მიიღეს ქრისტიანობა. ამ თავდებით იმაზე რომ ესეც საინფორმაციო ომის პროპაგანდის ნაწილია. ბევრად დიდი ტრადიციები სამწუხაროდ რომ ბიზანტიის არ არსებობს და გასაგებია ახლა რა ისტორიული ფაქტებიც მოყვა ამას, მაგრამ ჩვენ ამ დიდი ძლიერი მართლმადიდებლური ქვეყნის გარეშე, იგივე ბალკანეთის ქვეყნების გარეშე არც ვარსებობდი და არც იყო ეს და რაშუაში ახლა 250 წლის წინ დაკავშირებული ქვეყანა, რომელმაც დაპყრობით დაგვიკავშირდა, ეგ იყო მთავარი. მეგობრობა და ის კი არ შემოგთავაზა კულტურული გაწყვეტით. დაპყრობა მოინდომა და მაშინ გავიცანით რუსები. აი ეგ არის ყველაზე ცუდი. და ამ დროს მართლმადიდებლურ სამყაროსთან კავშირი ამის გამო კი არ ქონდა. იმიტომ რომ ეკლესიები კანონიკა თვითონ ეს ყველაფერი რაც არის აბსოლუტურად არის იმ მართლმადიდებლური საერთო სამყაროში შექმნილი, რომელსაც ბიზანტიური კულტურა ერქვა. კი ბატონო. უმეს მადლობა ჩვენ გადაცემის საერთო დრო სამწუხარო დამოიწურა. მადლობა საინტერესო საუბრისთვის, აზრებისთვის, რომელიც ირიბდა არა პირდაპირ პროპაგანდა შეეხება და ჩვენს მსმენელს და მაყურებელს დავამშვიდობებით და ვეტყვით რომ დღეს ჩვენ რუსული პროპაგანდის შესახებ საუბრობდით. დაგემშვიდობებით მომავალ პარასკევამდე და აქვე შეგახსენებთ რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ახალციხეში მოქმედი არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელები ცირამესხეშვილი და გიანდღოლაძე. მადლობა. ახამდის.